დაპირისპირება ზუგდიდის რაიონის სოფელ ტყაიაში გაერთიანებული ოპოზიციის წევრების კამპანიის კარდაკარის ჩაშლა ეგრეთ წოდებულმა პროვოკატორებმა სცადეს. ოპოზიციის წევრები აცხადებენ, რომ მოსახლეობასთან შეხვედრების დროს მათთან სამი პროვოკატორი მივიდა, მათ შორის ერთ-ერთი ოპოზიციის მტკიცებით თბილისიდან საგანგებოდ ჩასული ლაშა ვეკუა იყო, რომელიც ვაკე საბურთალოს საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილეა. მომხდარი ფაქტის გამო ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის წევრებს საჩივარი ზუგდიდის რაიონულ პოლიციაში შეაქვთ. ეს არის ჩვეულებრივი ხელწერა ხელისუფლებისა, დამრთხალი ხელისუფლების. ჩამოსულები არიან თბილისიდან სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები. ამ შემთხვევაში რიყეში არის ჩამოსული ორი ამსოფლელი, ერთი სუსის მაღალჩინოსანი ბაჯალაძე და მეორე ლაშა ვეკუა პოლიციის მაღალჩინოსანი, რომლებსაც პირდაპირ აქვთ დავალებული აი ესეთი რაღაცეების დაორგანიზება. ეს არის შიში მათი და ეს მათი ესეთი დაშინებები ადამიანების აზონდერების მიგზავნები მიშვებები ვერ გადაარჩენს მათ და ისინი მაინც წააგებენ ამარჩევნებს. ყოველდღურად დამზადებენ პრაქტიკულად და ცნობენ რომ ჩაგუშავონ შეხვედრები გამოირჩევიან აგრესიულობით, სიტყვიერ შეურაცხყოფებს გვაყენებენ, ცდილობენ რომ წამოგვაგონ რაღაც პროვოკაციაზე, რაც ფიზიკურ დაპირისპირებაში უნდა გადაიზარდოს. ნუ ჩვეულებრივი სუსის აგენტები არიან, სუსისპირ დაქირავებული პირები, რომლებიც აი ერთი და იგივე message box-ი დადიან. ანუ იმის წარწინადებებიც არ იცვლება ორ წელს განმავლობაში, ერთი და იგივე წინადადებს და ერთი და იგივე ბრალდებებს გვიყენებენ რაღაც აბსურდს. ნუ ფაქტია, რომ ხელისუფლება უკვე არის ანუ ძალიან ცუდ მდგომარეობაში და ასეთი მეთოდებით ცდილობს, რომ რაღაცნაირად ხა ჩვენი კამპანია შეაფერხოს. ეს ინციდენტი იყო ძალიან სიმპტომატური შემთხვევა ივანე შვილის რეჟიმისთვის. რადგანაც ხდება ბიძინა ივანიშვილი, მისი რეჟიმის დღეები დათვლილია და ფაქტიურად 19 მაისიდან შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში აბსოლუტურად სხვა პოლიტიკური ეტაპი და სხვა პოლიტიკური პერიოდი დაიწყება. გადასულები არიან ზეწოლაზე, დაშინებაზე, ძალადობაზე.